თეატრისა და კინოს მსახიობის გივი ბერიკაშვილის სამოქალოქო პანაშვიდი იმ სცენაზე გამართა, სადაც იგი სიცოცხლის ბოლომდე საყვარელ საქმეს აკეთებდა. თითქმის 50 წელი ყველასათვის საყვარელმა მსახიობმა მარჯანიშვილის თეატრში გაატარა. გივი ბერიკაშვილის ხსოვნისადმი პატივის მისაგებად მეგობრები, კოლეგები და მისი შემოქმედების გულშემატკივრები შეიკრიბნენ. სევდავი უზარმაზარია. მე მგონი ეს არის ყველაფერი. ფასე ვიცხოვრე ჩვენ როგორც მანი ცხოვრა, მე მგონი კარგი იქნება და სწორი იქნება. იშვიათად თუ ჩვენ გავიხსენებთ ისე მსახიობს, ესეთი მიწიერი და ესეთი ნამდვილი და ესეთი უშუალო მსახიობი ყოფილიყო სცენაზე. ეს არის კაცი, რომელიც დააკლდა კინოს, თეატრს, ქალაქს და სახელმწიფოს. ეხლა ასაკობრივია ესეთი სხვაობისა, მე ძალიან დიდი მეგობარი დავკარგე. კი. გივი ბერიკაშვილის ოჯახს სამძიმარი გამოუცხადეს ხელისუფლების წარმომადგენლებმა, რომლებმაც ქართული თეატრისა და კინოს დიდ დანაკლისზე ისაუბრეს. გივი ბერიკაშვილი გვაჩვენებს და იმ კარგს, რაც ჩვენში არის. ძალიან დიდი სიყვარული და სინანული არის დღეს ყველა ჩვენთანში. ძალიან გულიმტკივა, რომ ასე ადრე ძალიან მოულოდნელად მოხდა მისი წასვლა ამ ქვეყნიდან. ის ყოველთვის დარჩება ჩვენს გვერდით. ფასაოდებელია ბატონი გივი ბერიკაშვილის ხვატრი ქართული კინოს წინაშე, ქართული თეატრის წინაშე, ზოგადად ქართული კულტურის წინაშე. ბატონი გივი სახით ქართულმა თეატრმა და ქართულმა კინომ სრულიად ლეგენდარული მსახიობი და ადამიანი დაკარგა. ქართულ თეატრსა და კინოში გივი ბერიკაშვილმა ათეულობით საინტერესო და დასამახსოვრებელი სახე შექმნა. მაყურებელმა ისე შეიყვარა, რომ ნამდვილ სახალხო არტისტად იქცა, რომელსაც განსაკუთრებული წოდებები არ სჭირდება. ისეთ ეროვნულ ხასიათის გამოხატულება იყო გივი ყველაფრით, თავისით, მსახიობობით, ცხოვრებაში, ადამიანობით. ესეთ პიროვნული თვისებები იყო, რომელიც საოცარი იყო ქართველისთვის. ეს ადამიანი იყო გვერდით მდგომი ყოველთვის ცხოვრებაში, მოსიყვარულე, იუმორის უდიდესი მატარებელი კაცი და სამწუხაროდ აი ესეთი დღე დაუდგა საქართველოს, რომ ის ჩვენთან ერთად აღარ არის. საქართველოს სახალხო არტისტი გივი ბერიკაშვილი 93 წლის ასაკში, საკუთარ დაბადების დღემდე, რამდენიმე დღით ადრე გარდაიცვალა. მსახიობის საბურთალოს პანთეონში დღეს დაკრძალეს.